rok, roku გავუსალოთ ჩვენი მოძრაობები, რაც ამ თემის მასაზე ვისწავლეთ. როგორ ხართ? კარგად. ჩვენი ახალი მასალა ეხლა ვფიქრობ, რომ ეს ორი თვე გავუკეთო რაღაცა პატარა ვიდეოები თქვენთვის ბავშვებო, რაც ვისწავლეთ და უცხოებისთვის, იმიტომ რომ იქნება საჯაროდ ეს ვიდეოები ქართული წერვის და თუ სექტემბრიდანაც ეს სიტუაციაში ვიყავით, უმუშევრები და მოგვცეს იმის საშუალება, რომ დარბაზში შემოვიდეთ და ვუარჩიოთ, მაშინ იქნება დახურული ჯგუფები Facebook-ის სახით, სადაც ჩატარდება ფასიანი წეკვის გაკვეთილები და მანამდე ეს ვიდეოები, რომელიც საერთოდება, იქნება Facebook-ის და YouTube-ის საშუალებით, სადაც თქვენ შესაძლოთ ნახოთ. ფიქრობთ, ძალიან საინტერესო ვიდეოები იქნება, თუ მიეჩვენეთ და იმარჯიშებთ სახლში, ფიქრობთ, რომ ძალიან გამოსადეგი იქნება. რას ფიქრობთ, ხო? ამით არის საინტერესო მიმართულება ბავშვებს, ჩვენ გადავწყვეტეთ ვიდეო გამოთვლის ჩატარება და კარგი იქნება თქვენ სიტუაციით, თქვენს ნაშრომს გამოგვიგზავნოს და ერთად შევაფასოთ ყველა. ხო, იმიტომ რომ ასეს გადავიღოთ, ის უნდა გამოგვიგზავნოთ, რომ ერთ ჩვენს შეგვიწეროთ მოძრაობები. მოდი დავუწყოთ ახლა ჩვეულებრივად. ესე იგი, როგორც ვიწყებთ ხოლმე ცეკვას მოთხრობით და ეს მოთხრობა უკვე ერთხელ იქნება გადაღებული და ეს ფენი ესოდინიკოთ, რომ ყოველთვის აკეთოთ და ნელ-ნელა პარალელურად რაღაცა მოთხრობით მოძრაობებს ჩვენ დღეების განმავლობაში კიდევ უფრო ავხსნით. მაგრამ უფრო მოძრაობებზე გადავალთ და ეს ფენ თვითონ ინდივიდუალურად ყოველთვის უნდა დააკეთოთ, სანამ დაიწყებთ მოძრაობების და ცეკვის მოძრაობების გაკეთებას. ალბათ ამას ხოლმე წარმოდგენა.